საქართველოს ეროვნული მუზეუმის პროექტის ფარგლებში თანამედროვე ხელოვნების გალერეა გამოფენა მოეწყო სახელწოდებით ვიყოთ ერთად. Პროექტი წარმოადგენს ბრიტანეთისა და საქართველოს მხატვრების ორკვირიანი ვორკშოპის შედეგად შექმნილ ნამუშევრებს. ვიყოთ ერთად ორ ასპექტს გულისხმობს: ადამიანთა ჯგუფს, რომლებიც ერთად საქმიანობენ და შეგროვების, მოძიებისა და შეკრების აქტს. არტელი რაჭო ორი კვირის განმავლობაში მხატვრებისთვის განსაკუთრებული ადგილი გახდა. ვორკშოპმა შექმნა სივრცე გარემოს შესწავლისა და ექსპერიმენტისთვის. გამოფენაში მონაწილეობს 6 მხატვარი ბრიტანეთიდან და 6 საქართველოდან. მე მგონი საინტერესოა, ყველა ნამუშევარი განსხვავდება თავის ხასიათით, თემატურად ძალიან მრავალფეროვანი გამოფენა და ეს პროექტი გახდა გამარჯვებული თანამედროვე ხელოვნების გალერეის ფარგლებში მოწყობილი კონკურსისა. მე ვიყავი ის ადამიანი, ვინც მოიწვია ბრიტანელი არტისტები ამ ვორკშოპზე. ეს იყო ფანტასტიკური ექსპერიმენტი თითოეულ ჩვენგანისთვის. ამ გამოფენის იდეა იმაშია, რომ ადამიანები შეიკრიბონ, შეაგროვონ მომენტები ადგილის შესახებ, სადაც მათ გარკვეული პერიოდი გაატარეს და დაინახონ თავიანთი თავის ვაკუთხით.